2026 თხისქებთან რა გვაქვს? ნახოთ. ხო, წლის დევიზი ეს არის. შვებას ვგრძნობ. არც არის გასაკვირი, ბოლო რამოდენიმე წელია თხისქებს რთული პერიოდის გავლა მოუწიათ. მხრებზე დადებული, მძიმე ლოდებივით ძლიერი სირთულეების გადალახვა. 1000ჯერ მეც რომ აკეთებ სხვაზე, მაგრამ მაინც რთულად რომ მიიღწევა ყველაფერი. აი ეს დასრულდა. მორჩა. ამიტომაც იტყვით, რომ ამოვისუნთქე, წინ მივიწევ, შეუჩერებელი ენერგია მოდის თქვენში, რაც ყველა იმ საკითხს დაგასრულებინებთ, რაზეც აქამდე შეიძლება წვალობდით. როგორც ჩანს, ცხენის წელი თქვენ გწყალობთ, თუმცა გაითვალისწინეთ, რეალურად ცხენის წელი 17 თებერვალს შემოდის. პირადი სივრცე სტაბილური და ჰარმონიული. ფინანსები მტკიცე, კარიერა წარმატებული. უცხოეთის გზა, ძალიან ბევრი მცირე ბიზნესით დაიწყებს აღმასვლას. თქვენი მეშვეობით კიდევ უფრო კონკურენტუნარიანი გახდება ბაზარი. წლის ფავორიტთა რიგებში შედიხართ. მეტი რაღა უნდა ვთქვა, არ ვიცი, იმიტომ რომ მართლაც ფავორიტები ხართ. იდეალური წელი იქნება, თუ გავითვალისწინებთ იმ ყველაფერს, რაც გაიარეთ უკვე და როგორც ჩანს, სამყარო კომპენსაციის სახით ბევრ რამეში დაგაჯილდოვებთ. მეტი რა უნდა ვთქვა, გარდა იმისა, რომ წარმატებულ წელს გისურვებთ..